მერიაში ეგრეთ წოდებული ზონალური საბჭო უქმდება და მკაცრდება კონტროლი უკანონო მშენებლობებზე. კახაკალაძე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს ახმაურებს. მერიაში ქალაქის მთავრობის სხდომა მიმდინარეობს. კალაძის გადაწყვეტილებით უქმდება ასევე არსებული 19 კომისია. მერიაში მიმდინარე სტრუქტურულ ცვლილებებზე ქეთი ქაშაკაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ქეთი გისმენთ. დაანონსებული სტრუქტურული რეფორმა თბილისის მერიაში უკვე პრინციპში დაიწყო. კახაკალაძემ დღეს მთავრობის სხდომაზე განაცხადა, რომ მიზანშეწონილად მიიჩნევს გაუქმდეს ზონალური საბჭო. ზონალური საბჭოს ფუნქცია ამ დრომდე იყო განაშენიანების რეგულირება, ასევე ისადგენდა მშენებლობისთვის კოეფიციენტს. გარდა ამისა, დღეს თბილისის მერმა მიიღო გადაწყვეტილება თბილისის მერიაში 19 კომისიის გაუქმებასთან დაკავშირებით. ეს არის კომისიები, რომელიც თავის დროზე ჩამოაყალიბა თბილისის მერიამ, მათგან ერთ-ერთი მაგალითად თბილისში ცხოველთა გასეირნებისთვის სპეციალური ადგილების შერჩევას არჩევდა. გარდა ამისა იყო კომისია, რომელიც თბილისში მცხოვრებ მოქალაქეებისთვის პრობლემების მოგვარებაზე ზრუნავდა, თუმცა არ არის გაწერილი რა პრობლემებზეა საუბარი და რა ფორმით ზრუნავდა ამაზე ეს კომისია. სწორედ ამ კომისიების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო დღეს კალაძემ და თქვა, რომ ეს ემსახურება ბიუროკრატიის შემცირებას. გარდა ამისა, დღეს კალაძემ თქვა, რომ მნიშვნელოვნად გამკაცრდება კონტროლი მშენებლობებთან დაკავშირებით და კონტროლის გამკაცრება ძირითადად შეეხება სახანძრო უსაფრთხოებას. მოგეხსენებათ, საბჭოს რეკომენდაციების საფუძველზე წლების განმავლობაში მიიღებოდა გადაწყვეტილებები კონკრეტული განაშენიანების რეგულირების გეგმების დამტკიცებისა და კოეფიციენტების მატებასთან დაკავშირებით. ჩვენ დაწყებული გვაქვს სტრუქტურული რეფორმა, მე ამასთან დაკავშირებით რამოდენიმეჯერ ვისაუბრე და გავაკეთე განცხადება, რომელიც რასაკვირველია შეეხება აგრეთვე ურბანული პოლიტიკის მიმართულებასა და არქიტექტურის სამსახურის ფუნქციურ გარდაქმნას და ამ პროცესის დასრულებამდე ზონალური საბჭოს ფუნქციებს მერიის შესაბამისი სამსახურები ჩემი პირადი კონტროლის ქვეშ განახორციელებენ. მეორე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემა ბიუროკრატიის შემცირების, გადაწყვეტილებების დროულად მიღებისა და მუშაობის მეტი ეფექტურობის მიზნით ვაუქმებთ თბილისის მთავრობის მიერ შექმნილ 19 კომისიას. ზონალური საბჭო გადაწყვეტილებებს არიღებს. ზონალური საბჭო იძლეოდა რეკომენდაციებს და მერე ერთ-ერთი ხდებოდა ამ გადაწყვეტილების მიღება თბილისის მთავრობის მიერ. რაც შეეხება ზონალური საბჭოს მიერ უკვე მიღებულ გადაწყვეტილებას, ეს უკვე სამართლებრივი პროცესია, შეუქცევადი არის და ამასთან დაკავშირებით ჩვენ უძლურები ვართ, რომ რამე შევატრიალოთ, თუმცა დღეს დაანონსდა ეს ამბავი, წარდგენილი იქნება საკრებულოში ამ საბჭოს გაუქმება. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საკრებულო ამას მხარს დაუჭერს. მერიამ მიიღო გადაწყვეტილება გამკაცრდეს კონტროლი უკანონო მშენებლობაზეც. დღეს მერიაში განმარტეს, რომ სახელმწიფოს კუთვნილ მიწაზე აშენებულ უკანონო შენობების დემონტაჟი მოხდება. გარდა ამისა, დღეს კახაკალაძემ ისაუბრა სოციალურ ქსელში გავრცელებულ ინფორმაციაზეც. საქმე ეხება სამშენებლო კომპანიის მიერ ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებას და ამ სამუშაოების განხორციელების დროს ხეების ეგრეთ წოდებულ მოასფალტებას. კალაძემ დღეს კეთილმოწყობის სამსახურის უფროსს მისცა დავალება გაერკვეს სიტუაციაში და აღარ გაგრძელდეს თანამშრომლობა ასეთ კომპანიებთან. ამას გარდა დღეს კახაკალაძემ კონკრეტული დავალება მისცა თავის მოადგილეს მაია ბითაძეს საყოფაცხოვრებო ნარჩენების გატანასთან დაკავშირებით, რომელიც ამ დრომდე ხდება დილის საათებში და რომელიც კალაძის თქმით პრობლემებს უქმნის მოსახლეობას. პორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორია, სადაც მიმდინარეობდა ინფრასტრუქტურული სამუშაოები და სამწუხაროდ მე არ ვიცი ამ კომპანიამ ეს მიზანმიმართულად გააკეთა, თუ შეცდომა მოუვიდა, თუ შეცდომით იყო ეს სამწუხაროა, თუ მიზანმიმართულად ეს კიდევ უფრო მეტი უბედურება, ეს არის ხეების მოასფალტება. ეს რაღაც სიახლეა, ახალია რაღაცა და მინდა კეთილმოწყობის სამსახურს, ტრანსპორტის სამსახურს მიმართო, რომ ასეთ კომპანიებთან ჩვენ მომავალში ვერ ვიმუშავებთ. მინდა ყურადღება გავამახვილო უკანონო უნებართვო და პროექტის დარღვევით მშენებლობებზე და მინდა ზედამხედველობის სამსახურს და მის ხელმძღვანელს ბატონ გიორგი ბაგრატიონს დავავალო, რომ მაქსიმალური ყურადღება თქვენი მხრიდან და შესაბამისი ძალიან მკაცრი ზომების მიღება და მათ შორის ასევე დროული დემონტაჟის მიმართვა. მინდა ქალბატონ მაია ბითაძეს დავავალო თბილ სერვისის ხელმძღვანელთან ერთად, ბატონ ლევან ჭარკავასთან ერთად, რომ 2 კვირის ვადაში რო შეიმუშაოთ გეგმა ნარჩენების გატანასთან დაკავშირებით, რომ მოხდეს ისეთ საათებში, რომ
ზოგადად ქალაქში მოძრაობას ხელი არ შეუშალოთ, ალბათ უფრო ღამის საათებში და წარმოადგინოთ უკვე კონკრეტული ხედვა. სტრატეგია, რომელიც ჩვენს მიერ იქნება წარმოდგენილი და ხედვა, რომელსაც მათ შორის შეიძლება გარკვეული სამართლებრივი ცვლილებები გამოიწვიოს, დაკავშირებული იქნება ასევე მოსახლეობის ჩართულობასთან და მათ მხარდაჭერასთან, რათა ასე ვთქვათ, სინქრონში მოხდეს გარკვეული დროის ადაპტირება იმისთვის, რომ ნაგვის მანქანება, ასე ვთქვათ, ნარჩენების დროული და ეფექტიანი გატანა უზრუნველყოს, რომ არ გადაიცვას ნაგვის ურნები. თბილისის მერიაში დღეს განცხადება გაკეთდა გიგა ნიკოლაიშვილთან დაკავშირებითაც, რომელიც პრინციპში იყო ერთადერთი კალაძის მოადგილეებიდან, რომელიც ნარმანიას დროსაც იყო თბილისის მერის მოადგილე. გიგა ნიკოლაიშვილმა დატოვა ეს თანამდებობა და ის ახლა დაცვის პოლიციის დეპარტამენტის უფროსია. შესაბამისად, თბილისის მერიაში ახლა 2 ვაკანტური თანამდებობაა თბილისის მერის მოადგილის. მადლობა ქეთი, ეს ქეთი ქაშაკაშვილი იყო, მან კახაკალაძის გადაწყვეტილებები გაგვაცნო, რომელიც რამდენიმე წუთის წინ ქალაქის მთავრობის სხდომაზე გაკეთდა.